საქართველოს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატ საკანონმდებლო ორგანოში 40-ზე მეტი კითხვა დაუსვეს. შეკითხვები თითქმის ყველა სფეროს მოიცავდა. Ამაში, როდესაც სოფლის მეურნეობაში 2014-15 წელს აგრარულ სექტორში იყო მხოლოდ 1%-იანი ზრდა, ხოლო 2017 წლის მესამე კვარტლის მონაცემები 2.8%-ით არის აგრარულ სექტორი შემცირებული, მაშინ რომელ წარმატებაზე უნდა ვისაუბროთ, მაშინ, როდესაც ნომინალური მაჩვენებელი კი მცირდება, არათუ რეალური მაჩვენებელი. Რა მდგომარეობაა ეკონომიკური ზრდის ბაზარში, მას შეიძლება თქვენ მოხდით ხელისუფლებაში. Სერტიფიცირებული პედაგოგის გარეშე ჩვენ ფაქტიურად ახალ სკოლას ვერ შევხვდით. სერტიფიცირებული პედაგოგის შრომის ანაზღაურება დამოკიდებულია საათების რაოდენობაზე, მცირე კონტინგენტიან სკოლებში, ეს არის მთის სკოლები თუ სოფლის სკოლები, შეუძლებელია იყოს საათების რაოდენობა. თუ შეუძლებელია, გამოცდილი არა სკოლის პედაგოგებს, რომ გადამზადება მიიღონ და აქ თავის განათლების გაღრმავაზე იზრუნონ. ძალიან მოგვიწვით მინდა ასევე ხარდაჭერა რა მიცხადოთ ერთ საკითხთან დაკავშირებით. მაშინ ძალიან კარგად მიიჩნა ბატონმა გიორგიმ გახარია ხაზი გაუსვა შინა დასაქმეთა სამინისტროში გამოძიების როლის გაძლიერებას და ამ სეგმენტის გაძლიერებას. წლების განმავლობაში გასაგები მიზეზების გამო წინახელისმულების დროს ეს როლი იყო ძალიან დაზუსტებული, ეს არ ჭირდებოდაც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დღეს ამ სეგმენტის გაძლიერება თანაბრად წარადგება როგორც დაცვის ინტერესებს, ნებისმიერი ადვოკატის მუშაობას შეუწყობს ხელს. გიორგი კვირიკაშვილს პასუხისგაცემა კრიტიკულ კითხვებზე მოუხდა. მან ის ძირითადი აქცენტები გააჟღერა, რომელსაც სამთავრობო გუნდთან ერთად სფეროების მიხედვით გეგმავს. ნამდვილად მთელი მთავრობის გადაწყვეტილება არის საპარლამენტო გუნდთან ერთად, რომ ყოველწლიურად განათლების ბიუჯეტი გაიზარდოს მინიმუმ GDP-ის მაჩვენებლით და შეიძლება უფრო მეტად. Сероно ეს არის პრესტარ ბლოკს, რა თქმა უნდა, არის მასშტაბები, რომელსაც ნაკლები ხელფასი აქვს, თუმცა ტენდენცია, რომელიც არის ნაჩვენები, ამის ისაც იძლევა, რომ მათ ეგრევა სათანადო ანაზღაურება. მასშტაბების გადამზადება და მისი პროფესიონალური მომზადების დონე არის ასევე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი. ეს რესურსი, რომელიც სოფლის კარტაზე პროგრამაზე იყო, იმყარდებოდა ძალიან ხშირ შემთხვევაში რეზულტატების გარეშე, ძალიან მცირე პროექტებს ხმარდებოდა და რეალურად ნამდვილად ვერ ხერხდებოდა სოფლებში არსებული პრობლემების გადაწყვეტა. ამიტომ ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ პირველ რიგში ვთქვა, რომ რეგიონული პროექტების, მე ამბობ სოფლის მხარდაჭერის პროგრამაში, ხელოვნებაში, რეგიონული პროექტების მთლიანობაში დაფინანსება საერთო ჯამში არის გაზრდილი და ის რესურსი, რომელიც ამ პროგრამაში ხარჯებოდა, ჩვენ გადავარაცხდით სხვა პროექტებში. გიორგი კვირიკაშვილის მიერ გაკეთებული აქცენტები უმრავლესობამ პოზიტიურად შეაფასა. დღეს გაკეთდა პირველი აქცენტი ჩემთვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ის იყო, რომ პრემიერმა თქვა პირველ რიგში, ახსენა, რომ ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკა არის ჩვენთვის მთავარი ამოსავალი წერტილი. ყველა სხვა დანარჩენი გამომდინარეობს სწორედ ადამიანის, როგორც უზენაესი ღირებულების აღიარებისგან. ეს პოლიტიკა არ შეიძლება იყოს ცუდი, იმიტომ რომ ის ეფუძნება სწორედ პიროვნებას და ადამიანს. საკმაოდ კრიტიკულია ჩვენი განხილვები პრემიერ-მინისტრის გარშემო. დღეს მე ვფიქრობ, რომ საინტერესო შეკითხვები დაისვა ზოგიერთი ოპოზიციის მხრიდანაც და მთავარი თემა, რასაც უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ და მე ვფიქრობ, ნაკლებ ყურადღებას მედიაში ნაკლები ყურადღებით არის ეს თემა განხილული, არის ის, რომ საქართველოს ფუნქცია სატრანზიტო ქვეყნის არის მთავარი თემა, რომელიც დღეს განაპირობებს ჩვენ პოზიციას საერთაშორისო ასპარეზზე და შესაბამისად განაპირობებს იმას, თუ როგორი იქნება ეკონომიკური პროექტების განვითარება ჩვენ ქვეყანაში. ამ შემთხვევაში საკმაოდ სერიოზული და მნიშვნელოვანია პროგრესი. ეხლა აბრეშუმის ფორუმი ჩატარდა უშუალებელი მსოფლიო დონის ღონისძიება და ამანაც გვიჩვენა, რომ
საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა იმისათვის, რომ სოციალური ეკონომიკური პრობლემები გადაჭრას საქართველოში, არის სწორი გეზით და სწორი მიმართულებით მიმდინარეობს. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ კვირიკაშვილმა დასმული კითხვები კონკრეტული პასუხების გარეშე დატოვა. შეკითხვების დიდი წყება ეხება ჩვენს უსაფრთხოებას, საზღვრების დაცულობას, არიან თუ არა ბავშვების უსაფრთხოება დაცული, როდესაც ისინი თუნდაც სკოლაში მიდიან და ქუჩაში გამოდიან. ეს არის საკითხების მთელი წყება, რომელიც აი თითოეულ ოჯახს აღელვებს და სამწუხაროდ ქართულ ოცნებას არ აქვს ამ კითხვებზე პასუხები და თავის დაძრენას აქედან ცდილობენ მუდმივად წარსულზე აპელირებით, თან დამახინჯებული აპელირებით. ახალი სამთავრობო გუნდის მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში ამდროინდელ გრძელდება.